დღესთან იწყებს პოლიტმეტრის საუბარს ქართული ოცნება თავდაცვისა და უშრეობის კომიტეტის თავმჯდომარე საღამშვიდობისა ბატონო ირაკლი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის კონსტიტუციის თემები იქნება დღეს ჩვენი საუბრის მთავარი თემა თუმცა ბოლო ამბით მინდა დავიწყო დღეს აღმოჩნდა რომ პარლამენტის თავმჯდომარის თქმით უშრეობის საბჭოს არ აქვს საქმე მოგვიანებით თქვენ დაადასტურეთ ეს ვერსია და თქვით რომ ის პრაქტიკულად უმოქმედოა ეს ახლა აღმოაჩინეთ არა რა თქმა უნდა ჯერ კიდევ მაშინ როდესაც ჩვენ 2010 წლის შემდგომ რაც წინა ხელისუფლებამ საკონსტიტუციო ცვლილებები განახორციელა და მე თითიც არ დაუდია და ფაქტობრივად დაგვიტოვა ის ვალდებულება რომ ახალი კონსტიტუციის მიხედვით ჩვენ განახორციელებინა ცვლილებები მთელ რიგ კანონმდებლობაში მაშინ ჩემი პოზიცია იყო უარყოფითი იმასთან დაკავშირებით თუ რა ფორმით დაგხვდა უშრეობის საბჭო მე ადრეც მითქოს და ეხლაც გავიმეორებ რომ ეროვნული უშრეობის საბჭო რეალურად შექმნეს გიგაბოკერიასთვის დატოვეს უბრალოდ ახალი კონსტიტუციის შემდგომ რომელიც 2010 წელს შეიცვალა ხოლმე იმის გულისთვის რომ იქ მომხდარიყო საიდუმლო მუხლით ფულის აკუმულირება და შემდგომ ეს ფული დაეხარჯოთ ლობისტურ კომპანიებში ვიწრო პოლიტიკური ინტერესებისთვის და ეს შემდგომში დადასტურდა კიდეც ამიტომ ის მოდელი რაც ჩვენ დაგვთა იყო აბსოლუტურად მიუღებელი მე გახდეთ ინიციატორი რომელმაც შეიმუშავე კონსტიტუციის შესაბამისად ცვლილების პროექტი როგორც ეროვნული უშრეობის საბჭოში ასევე მოხდა ფუნქციების გამიჯდა კრიზისების მართვისა და ეროვნული უშრეობის საბჭოს შორის მაშინ მე ეს პროექტები შეუთანხმე უბრალოდ ვიტყოდი კონსულტაცია გავიარე პრეზიდენტთან პრემიერთან პარლამენტის თავმჯდომარესთან რათა მაქსიმალურად არ ყოფილიყო პრეტენზიები კონსტიტუციური ჩარჩოდან გამომდინარე და სწორედ მაშინ მოხდა. ჩემი პოზიცია დღესაც იგივე რჩება, ეროვნული უშრეობის საბჭოს რეალური ფუნქცია არის პრეზიდენტის რჩევის მიცემა და ამას მეტი ამისიკით ვერ მიდის. იმენთანდაც კანონის მიხედვით, დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით, ეროვნული უშრეობის საბჭო იღებს მხოლოდ ერთადერთ გადაწყვეტილებას. ეს არის შეიარაღებული ძალების რიცხოვნობის განსაზღვრა, რომელიც ბოლო არ ვიცი 20-25 წლის განმავლობაში საერთოდ არ შეცვლილა და სულ ერთი ციფრი არის ბომბის ფურცელი, რომელზეც ხელს ვაწერ. რა შეეხება თვითონ ეროვნული უშრეობის საბჭოს ფუნქციას, ფუნქციურად მას არაფერი ასე თქვა ძალა არ გააჩნია, რაც არ უნდა უჩიოს ეროვნული უშრეობის საბჭომ თავად პრეზიდენტს, როგორც ასე თქვა კონსულტაციის თათბირის მოსურნეს პრეზიდენტს შეუძლია ნებისმიერ შემთხვევაში მიიღოს ის გადაწყვეტილება, რაც მას კონსტიტუციით გააჩნია. ამიტომ ინფორმაცი როცა და პრემიერი არის მთავრობის მეთაური, პარლამენტი არის პოლიტიკის განსაზღვრელი და სწორი არის ჩვენ საპარლამენტო მართლობის მოდელისკენ მივდივართ, პრეზიდენტის ფუნქცია და მისი მთავარსარდლობა, ეს არის სიმბოლური, მაგრამ ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი. ასეთივე მთავარსარდალი არის ესპანეთის მეფე, დიდი ბრიტანეთის დედოფალი, მთელი რიგი ქვეყნების პრეზიდენტები და აქ რაღაცა გასაოცარი არის იყოს, რომ პრეზიდენტს ვართმევთ რაღაცა მნიშვნელოვანი. თუმცა, ბატონო ირაკლი, აქ რაზე არის, რასთან დაკავშირებით არის უკაცრავად მთავარი შეკითხვა. რატომ ხდება აკუმულირება ხელისუფლების, ბერკეტების მართვის ერთი, ვთქვათ, მიმართულება ლებით მხოლოდ ეს ხომ არ გამოიწევს კონსტიტუციის მორგებას ამჯერად უკვე ქართული ოცნების ვთქვათ ქარგაზე. როდესაც პარლამენტი თქვენ თვითონ უარს ამბობთ იმაზე რომ საომარი ბუნებრივი კატასტროფის და ეპიდემიის დროს სამხედრო ძალების გამოყენება პარლამენტის თანხმობის გარეშე შეიძლება მოხდეს მხოლოდ პრემიერის გადაწყვეტილებით. სად არის აქ ლოგიკა, როგორც წესი ინსტიტუციას ყოველთვის სურს თავი გაიძლიეროს. თქვენ პირიქით, თქვენ უფლებამოსილებებს ხებს უთმობთ პრეზიდენტს საკუთარ თავსაც ართმევთ და პრემიერს აძლევთ. სად არის აქ ლოგიკა? ნინა, უნდა შეგაწყვეტინოთ, იმიტომ რომ მე ყველას ვურჩევ, რომ საკონსტიტუციო პროექტი წაიკითხოს ელემენტარულად. მე ვიცი, რომ ამ შემთხვევაში თქვენ ქალბატონ ნინო ბურჯანაძის განცხადება მოიყვანეთ, რომელიც სამწუხაროდ ქალბატონ ნინო მართლაც კარგი იურისტია, მაგრამ არ ვიცი როგორ შეეშალა და სხვა მუხლი წაიკითხა, თორემ მე აგერ კონსტიტუციის პროექტი მიდევს, რომლის 71 მუხლი პირდაპირ ამბობს და წაგიკითხავთ უბრალოდ ჩემთვის უხერხულია რომ მიწევს უკაცრავად თქვენ კიდე მეც უკაცრავად ბოდიშის მოხდით რჩევას მოგცემდით დღის განცხადებებს მიადევნოთ თვალი ეს ირაკლი კობახიძის განცხადება გახლავთ მე ამ წუთში ვციტირებდი მას და არა ნინო ბურჯანაძეს ის იქნება ჩემი გადაცემის თუ შეიძლება აგიხსნით იმიტომ რომ კი ბატონო თუმცა შენ ის მას მადლობა მიბოძეთ რომ კონსტიტუციის 71
გამართია. Კონსტიტუციის პროექტის 71-ე მუხლის შესაბამისად, რომელიც განსაზღვრავს საგანგებო და საომარ მდგომარეობას, მასობრივი არეულობის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფის, სამხედრო გადატრიალების, შეიარაღებული ამბოხების, ბუნებრივი ან ტექნოლოგიური კატასტროფის ან ეპიდემიის დროს ან სხვა შემთხვევაში, როდესაც სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოები მოკლებული არიან კონსტიტუციური უფლებამოსილებათა ნორმალური განხორციელების შესაძლებლობას, საქართველოს პრეზიდენტი მთავრობის წარდგინებით აცხადებს საგანგებო მდგომარეობას ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე ან მის რომელიმე ნაწილში და ამ გადაწყვეტილებას დაუყოვნებლივ წარუდგენს პარლამენტს დასამტკიცებლად. ანუ ამ შემთხვევაში საიდან მოიტანეს მე არ ვიცი, მაგრამ რაზე აპელირებდა ეხა ბატონი ირაკლი ყობახიძე? თქვენ ახლა რა მოგდით, რომ ირაკლი ყობახიძე არ არის საქმის კურსში? თუ თქვენ არ ხართ საქმის კურსში, ახლა არა, ირაკლი ყობახიძე ძალიან სწორად ახსნა. ახლა მე წაგიკითხავ ბატონო ირაკლი, თქვენ ხო წამიკითხეთ, ნებამიბოდოთ მე წაიკითხოთ ირაკლი ყობახიძე, ორ წერტილი საომარი მოქმედებების, მდგომარეობის, ბუნებრივი და ტექნოგენური კატასტროფის, ასევე ეპიდემიის დროს სამხედრო ძალების გამოყენების შესახებ გადაწყვეტილებას პრემიერ-მინისტრი მიიღებს და აღნიშნული გადაწყვეტილების პარლამენტის მიერ დამტკიცება საჭირო არ იქნება. აი ამაზე ახლა გადავდივართ 71-ე მუხლზე. ისეთ ამუხლობრივი განხილვა ახლა ჩვენ ძალიან შორს წაგვიყვანს აუდიტორიამ, შეიძლება დეტალები მიგიგოთ, მიხვდებით რას დაგვაქვს საქმე. ნინო, მიხვდებით რას დაგვაქვს საქმე. ხო უნდა შევიყვანოთ შეცდომაში ჩვენი მოქალაქეები, რომ ერთი ერთს ამბობს, მეორე ამბობს. კარგი, მაშინ მოდით ნახოთ რა შეცდომა დაუშვა ირაკლი ყობახიძემ და თქვენ. დამამთავრებინეთ, ნინო, არ შეიძლება ასე. ნინო, არ შეიძლება ასე დამამთავრებინეთ, რომ საზოგადოებამ გაიგოს. უბრალოდ ორი მუხლი ორმა ადამიანმა სხვანაირად წაიკითხა და ამის ბრალია. ესე იგი 71-ე მუხლი არის, რომ მას შემდეგ რაც პრეზიდენტი გამოაცხადებს საგანგებო მდგომარეობას და მიმართავს პარლამენტს, რომ ეს საგანგებო მდგომარეობა დაამტკიცოს, ამის შემდეგ პრეზიდენტი თანხმობის პარლამენტის თანხმობის გარეშე იყენებს შეიარაღებულ ძალებს, ამ შემთხვევაში უკვე ცვლილებების შემდგომ იქნება თავდაცვის ძალებს იმისათვის, რომ დაძლიოს შესაბამისი კატასტროფა იქნება, საგანგებო მდგომარეობა იქნება თუ სხვა შემთხვევა. მაგრამ აქაც ჩვენ კიდევ უფრო დავაკონკრეტოთ და კიდევ უფრო ასე ვთქვათ, დაცვის მექანიზმი შემოვიტანეთ, როცა საქმე ეხება კატასტროფებს. პრემიერი მას შემდეგ რაც პრეზიდენტი გამოაცხადებს საგანგებო მდგომარეობას, პრემიერი უფლებამოსილია, რომ დაუყოვნებლივ გამოიყენოს თავდაცვის ძალები, მაგრამ თუ საქმე ეხება საგანგებო მდგომარეობას, ამ შემთხვევაში გარდა იმისა, რომ პრეზიდენტი მიმართავს პარლამენტს, რომ ნებართვა მიიღოს, რომ საგანგებო მდგომარეობა დაუმტკიცოს, პრემიერიც ვალდებული იქნება, რომ პარლამენტს მიმართოს, რომ საგანგებო მდგომარეობის დროს თავდაცვის ძალები გამოიყენოს. აი წარმოიდგინეთ, ამ შემთხვევაში, როდესაც მედი ამ ინფორმაციას ავრცელებს ირაკლი ყობახიძეზე, დაყნობით პარლამენტის თავმჯდომარეს სხვა ინფორმაცია აქვს. კარგ თქვენს, კარგი გამგები უნდაო. ამ შემთხვევაში საუბარი არის ერთ შემთხვევაში. კარგათან სხვანაირად, ბატონო ირაკლი, ამბობს პარლამენტის თავმჯდომარე, რომ პარლამენტის თანხმობა საჭირო, ამაზე არ პრემიერი როგორ იყენებს სამხედრო ძალებს? მოკლედ თქვენ გვეუბნებით, რომ ეს არ არის სწორი ვერსია. თქვენ გვეუბნებით, რომ სწორი ვერსია იმ მუხშია საქმე. გასქია სწორი ვერსია. ქალბატონო, კიდევ ერთხელ მეორე, ყველას ვურჩევ, რომ ელემენტარულად წაიკითხოს პროექტი. ხო, ძალიან მარტივია, 71-ე მუხლია, 72-ე მუხლია. 71-ში განსაზღვრულია პრეზიდენტი როგორ აცხადებს საგანგებო ან საომარ მოქმედებას, მდგომარეობას და მიმართავს პარლამენტს, და 72-ე მუხლში წერია პრემიერი როგორ იყენებს სამხედრო ძალებს, ამ შემთხვევაში უკვე თავდაცვის ძალებს. მოკლედ, მოდი დავაზუსტოთ. მოდი საბოლოოდ რეზიუმე გავაკეთოთ. ესე იგი, რეზიუმე გავაკეთოთ, ბატონო ირაკლი, რომ ამ საკითხს გავხსნათ, დამეხმარეთ ამ რეზიუმეს გაკეთებაში თუ შეიძლება. გამოდის, რომ ირაკლი ყობახიძის განცხადება, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევებში პარლამენტის თანხმობა აღარ იქნება საჭირო, ეს არ შეესაბამება სიმართლეს. ქალნინო, ორი რამე ერთმანეთისგან განასხვავებთ. პრეზიდენტი, როცა აცხადებს საგანგებო მდგომარეობას, მიმართავს პარლამენტს. როგორც კი საგანგებო მდგომარეობას აცხადებს, ეს მისი გადაწყვეტილება უკვე ძალაში შედის. ანუ პრეზიდენტი, სანამ პარლამენტი ამას არ გააუქმებს, ან არ დაამტკიცებს უბრალოდ, პრეზიდენტის ეს გადაწყვეტილება ძალაში შედის. პრემიერ-მინისტრს უკვე ამ დროს, მანამ სანამ პარლამენტი შეიკრიბება, უფლება აქვს, რომ გამოიყენოს სამხედრო ძალები, ანუ თავდაცვის ძალები იმისათვის, რომ მაგალითად ბუნებრივი კატასტროფა შეებრძლოს. ელემენტარულია და ის, რაც ბატონმა ირაკლიმ თქვა, დაეყნო 72-ე მუხლს და თქვა, რომ საომარიან საგანგებო მდგომარეობის დროს უკვე გამოცხადებულია. ანუ პრეზიდენტმა გამოაცხადა და ამ დროს, როცა უკვე გამოცხადებულია, პრემიერს აღარ ჭირდება პარლამენტთან შეთანხმება.
მაგრამ იმ შემთხვევაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადებოდა არაბუნებრივი კატასტროფების ან საომარი მდგომარეობის გარეშე, მაშინ ამ შემთხვევაში დაცვის მექანიზმი ჩავდეთ. Რომ პრემიერიც ვალდებული ყოფილიყო პარლამენტისთვის მიემართა და ამის შემდგომ ყოფილიყო თავდაცვის ძალების გამოყენების. კარგით, ჩვენ ამას კიდევ ალბათ გავივლით დეტალურად, მეტი დეტალით, უკვე როდესაც არსებით განხილვაზე შევა პარლამენტში ეს პროექტი. მე შემდეგ თემაზე მინდა გადავიდეთ, ჩვენ მოვისმინეთ გუშინ მაჟორიტარების. ამაზე რაღაც კომიტეტზე გამიხილეთ და ეს პროექტი გავცელებულია პირველივე დღიდან, როგორც კი კომისიამ მუშაობა დაასრულა და უბრალოდ მე ვფიქრობ ელემენტარულად უნდა ელემენტარულად ვიღაცებს შეეშალათ ის, რომ ერთი არის 71-ე მუხლი, როგორც ხარ. ბატონო ირაკლი, ამის ახსნის შესაძლებლობა მეთქვით, ხომ მოგეცით, ხომ ვერ მეთქვით, რომ არ მოგეცით. ხელახლა ნუ გავიმეორებთ ყველაფერს. მე ვციტირებდი თქვენი პარლამენტის თავმჯდომარეს, თქვენი კონცერტეთი ლიდერის განცხადებას. რომ კარგი იურისტებს და კარგ გამგებს გაუჭირდათ ამ პროექტის ამ ნაწილის ასე მარტივად გაგება. მე ვციტირებდი პარლამენტის თავმჯდომარეს და სწორედ ამან გააჩინა ჩემში ამ კონკრეტულ ერთ ჟურნალისტში, ვის წინაშე ახლა ეს კონკრეტული კითხვა და თქვენ მიპასუხეთ, გავიარეთ ხო ეს თემა, მე მგონი აუდიტორიამ გაიგო კითხვას, პასუხიც შემდეგ დააკვირდება მოვლენებს, ვისაცაც აინტერესებს და უფრო მეტად ჩაუღრმავდება. მოდით განვიხილოთ შემდეგი თემა. რა ტიპის აზრთა სხვადასხვაობაა გუნდის შიგნით მაჟორიტარულ სისტემაზე, მაჟორიტარულ სისტემაზე უარის თქმასთან დაკავშირებით და რამდენად შეიძლება რომ მართლა პარლამენტის თავმჯდომარემ მიიღოს ასეთი გადაწყვეტილება და წავიდეს პოზიციიდან, თუ კი მის მიერ ლობირებული და სხვა შორის ოცნების მიერ შეპირებული ვერსია 2012-ჩიც 2016-ჩიც იქნება იგნორირებული დაპირება და თქვენ იტყვით რომ ჩვენ გვირჩევნია რომ ისევ დავრჩეთ მაჟორიტარულ საარჩევნო სისტემაშიც პროპორციულთან ერთად და არ ვთქვათ მასზე მთლიან თუ არის. მოხდება თუ არა სერიოზული განხეთქილება გუნდში? ის რა არის ასთა სხვადასხვაობა? ეს დემოკრატიული წესწყობის ჩვეულებრივი თამდევი მოვლენა არის და პირიქით ამას უნდა მივესალმოთ. ის რომ ჩემი კოლეგები ღიად აფიქსირებენ თავიანთ პოზიციებს, ესე ძალიან კარგი არის და მეტად წარადგება გამჭვირვალეთ პროცესის წარმართვას და იმას, რომ საზოგადოება თავად მიიღოს გადაწყვეტილება. ჩვენ დღეს გვაქვს შერეული მოდელი, ეს არის პროპორციული და მაჟორიტარული, რაც ჩემი აზრით მართლაც შესაძლებელი არის და მე მხარს უჭერ, აქვე ვაფიქსირებ ჩემს პოზიციას, რომ ან მთლიანად პროპორციული უნდა იყოს, ან მთლიანად მაჟორიტარული. ბატონო ირაკლი, მე მაინტერესებს არის თუ არა რაღაცა, მოდით პირდაპირ მე დავარქმევ ამ სიტყვას, კითხვაში თქვენ შეგიძლიათ უარყოთ, შანტაჟის ელემენტები მაჟორიტართან მხრიდან, როდესაც ისინი ამბობენ რომ კონსტიტუციის პროექტს ჩააგდებენ ისინი და ისინი მრავლად არიან თქვენს გუნდში და შეიძლება პრობლემაც შექმნან, თუ კი ეს წესი უარყოფილი იქნება. ისა ჩვენ შანტაჟის სცენით ნამდვილად არ მუშაობთ და არ გვაქვს მითუმეტეს ერთმანეთთან ასეთი ფორმით ურთიერთობა. პირიქით ჩვენ ვცდილობთ ქვეყნისთვის მისაღები და ასე ვთქვათ ეფექტური მოდელი შევიმუშაოთ. მე იცით რომ 2012 წელს პროპორციული სიით გავედი და ასე ვთქვათ უკვე 2016-დან მაჟორიტარ დეპუტატად ვიყარე კენჭი და მინდა გითხრათ რომ არსებითი სხვაობა მე პირადად საკუთარ თავზე გამოვცადე. ორივეს აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარე. რა თქმა უნდა პროპორციული არჩევნების შემთხვევაში პოლიტიკური სისტემა უფრო კარგად ვითარდება და უფრო მეტად სწორად ყალიბდება პოლიტიკური სისტემა და მეტი სტაბილურობა, თუმცა მაჟორიტარულ არჩევნებსაც და მოდელს თავისი უპირატესობა იმაში მდგომარეობს, რომ მაჟორიტარულ დეპუტატებს პირდაპირ მუდმივი შეხება აქვთ მოქალაქეებთან, მეც აი მუდმივად მიწევს ეძროულად თავდაცვის უშრობის კომიტეტის საქმიანობის დაკავება, ასევე ჩემ ოლქში ასე. ასე გეუბნებათ, თქვენ ახლა გვიხსნით რა სისტემას, რა დადებითი მხარე აქვს, თუმცა მე სხვა რამეს ვკითხულობ, მე მაინც ვკითხულობ იმას, რომ ვთქვათ გუშინ ამ ეთერშიც აქ ამ სტუდიაში დიანა ტრაპაიძესთან ერთ-ერთმა მაჟორიტარმა კახაო ქრიაშვილმა თქვა, რომ ისინი მაჟორიტარები ხმას არ მისცემენ კონსტიტუციის პროექტს და ჩააგდებენ მას, თუ კი მაჟორიტარულ სისტემის გაუქმებაზე იქნება იქ საუბარი. ეს რას ნიშნავს თქვენთვის, როგორ აღიქვით თუ არა შანტაჟი? ისე პირველ რიგში ჩვენ ამაზე გვაქვს ღია დისკუსია და არანაირად არ ვზღუდავთ ვინმეს, რომ საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს და პირიქით მე ვფიქრობ, რომ ეს ხალხს შეგვიწყობს, რომ თავად საზოგადოება სწორად ჩამოყალიბდეს. რაც შეეხება საერთო გადაწყვეტილებას, მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ოცნება, როგორც ერთიანი გუნდი, ერთიანი ორგანიზმი შეძლებს, რომ
პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე ჩამოყალიბდა შევთანხმდეთ მიუხედავად იმისა ჩვენ რაღაცა მოგწონს თუ არ მოგწონს თუ გუნდი ქართული ოცნება გადაწყვეტს რომ ეს არის ჩვენი დანაპირები ეს არის ასე ვთქვათ უკეთესი მოდელი ქვეყნისთვის თავისთავად ხადია მე დარწმუნებული ვარ რომ მათ შორის ის დეპუტატები დაუჭერენ ხარს რომლებიც შეიძლება თვლიდნენ რომ უკეთესი სისტემა იყოს მაჟორიტარული ასეთი მდგომარეობაში ვარ მე პირადად რომელსაც პროპორციული და მაჟორიტარული არჩევნები ორივე გამოვლილი და მეც მიმაჩნია რომ ანთლიანად პროპორციული უნდა იყოს ანთლიანად მაჟორიტარული უნდა იყოს ჩემთვის შერეული მოდელი ქმნის გარკვეულ არასტორ მიდგომას მაგრამ აი ბატონო ირაკლი თუ კი გუნდი გადაწყვეტს რომ მაჟორიტარული სისტემა ნაწილობრივ შერეულ მოდელად უნდა დარჩეს თქვენ გუნდს დაემორჩილებით მიუხედავად იმისა რომ ცოტა ხნის წინ თქვით და ღიად განაცხადეთ პროპორციული სისტემის მომხრეთ ამ შემთხვევაში ყველას კარგად გესმის რომ ჩვენ ქლიან კონსტიტუციას უნდა უყაროთ კენჭი და უნდა გავითვალისწინოთ ის ძალიან პოზიტიური და ძირეული ცვლილებები რაც კონსტიტუციაში ხორციელდება რაც ქვეყანას სჭირდება ქვეყნის სწორ ფუნქციონირება სჭირდება და მათ შორის უნდა გავითვალისწინოთ რომ საარჩევნო სისტემა მნიშვნელოვან რეფორმირებას საჭიროებს ამიტომ ამ პროცესში ჩვენ მოგვიწევს ოქროს შუალედის პოვნა. შეიძლება ძალიან რთული იყოს, შეიძლება ეს ოქროს შუალედი ლოგიკურად გამოდის შერეული მოდელიზე. აი რა ტიპის ოქროს შუალედი შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში? არის პოზიცია რომ იყოს მაჟორიტარულიც, არის პოზიცია რომ გაუქმდეს მაჟორიტარული. დიახ, არის პოზიცია რომ მთლიანად მაჟორიტარული იყოს, არის პოზიცია რომ მთლიანად პროპორციული იყოს. მე უფრო მეტად მთლიანად პროპორციულისკენ ვიხრები, რამდენიც მიმაჩნია რომ ქვეყნის სტაბილურობას, პოლიტიკურ სტაბილურობას ეს სჭირდება და ამ ასეთ შემთხვევაში პარტიები უფრო მეტ ყურადღებას დაუთმობენ პოლიტიკური სისტემების განვითარებას და ქვეყანა უფრო მეტად დაუახლოვდება ევროპულ სტანდარტს, რაც საერთო ჯამში წაადგენს ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრების განვითარებას, კულტურის ჩამოყალიბებას. თუმცა კიდევ ერთხელ მეორებ, თუ საკითხი დადგება, რომ ცვლილებები საჭიროებს ასე ვთქვათ შეჯერებულ ვერსიას, ამ შემთხვევაში შეიძლება მაჟორიტარული მთლიანად მაჟორიტარული. უკაცრავად, ესე იგი, საუბარი და განხილვა მიმდინარეობს იმაზე, რომ მთლიანად მაჟორიტარული იყოს საარჩევნო სისტემა და პროპორციული გაუქმდეს, ამაზეც არის საუბარი. მე შეიძლება დამაგვიანდეთ რაიმე გამოჩა, მაგრამ პირველად მესმის ეს, რომ შერეულზე უარის თქმაც კი არის ის წესრიგში პროპორციული სისტემის ხარჯზე. არა, ქალბატონო, სალომე ზურაბიშვილის ინიციატივა იყო სხვათა შორის და კომისიაზე მე როგორც პროპორციულს, ისე მაჟორიტარულს მხარი დაუჭირე. ტრიდან რამდენადაც ორივე იყო აბსოლუტურად. კი ბატონო, მაგრამ როგორც რეალური ვერსია, ეს გასაგებია რომ იყო როგორც ერთ-ერთი განსახილველი საკითხი, მაგრამ ეს ხომ გაიარეთ, ხომ? ეს ხომ აღა